ხლა გვაქვს ესე თავისუფალი მცურავი კურსი და ბუნებრივია. მცურავი კურსი ოკოლის არის ხომ გზნობია. ნებისმიერ მარტივი ანალიზით ამას უთითებ, რომ ის გარე ფაქტორები არის უსერიოზულესი. Თუნდაც გავაკეთოთ მარტივი ანალიზი რა ხდება თურქეთში, თვად ლირასთან მიმართებაში, ასევე ჩვენ სამეზობლოში, ну ეს არის ესე იგი სამწუხარო რეალობა. ლარჩი რეგლამენტში, რეგლამენტის დარღვევა არ მომხდარა, იმიტომ რომ ჩვენ ესე იგი არ არის სასახათ ეგ გასაგები პრემიერს აკუფლება წარსდგეს თქვა ანგარის, მაგრამ ეს მისი თქვა რეგლამენტისეული მოვალეობა არ არის.